ელექსირა. ესა ვართ, რაც ვართ. ცაზე ღრუბელი, რაღაცა უცრად, ჯანღისებრად წვება. ნუ თუ სამშობლო მხოლოდ ეს არის. მარტო ლაქლაქი და დამარცხება. ჩვენ არ ვიყავით, ფარსა დანობდით და შურის ზაფებს ჩუმად ვაბამდით. პილატესავით ხელებს ვიბანდით და უფლის კაცებს ჯვარზე ვაკრავდით. ზოგი კი ხონთქრის ცას ლოცულობდა. გოდებდა ხალხი ეს რა მოხვდისო? ისიც ხომ გვახსოვს აგერ ჩვენ თვალწინ ჩრდილოეთიდან მზე ამოდისო. მაგრამ ხომ იყო ხახული გრემი, იყო გელათი, იყო ვარძია და ინდოეთის კარიბჭის ლოდი ერეკლე თავის ხმლით გადასწია. გვეწერა მხრებზე ძლევა დიდგორი, ჩვენზე ხმამაღალ ლეგენდებს თხზავდნენ რომში ფარსმანის დიდქან დაკებას ველონას ტაძრის სვეტებთან დგამდნენ. ხან დარუბანდის ვლეწავდით კარებს, ხან თავიც კი ვერ გადაღვერჩინა. ვიყავით მართლა მხნე და რაინდი თუ მითის ფერას ხუბში გვეძინა და მტრის მახვილზე უფრო გვზარავდა. მომიზნებული მოყრის ისარი, ისე მივდივართ გოჯიც არ რჩებათ შვილებს კანკელთან და საფიცარი. ესა ვართ რაც ვართ. ცაზე ღრუბელი რაღაც საოცრად ჯანგისფრად წვება. ნუ თუ სამშობლო მხოლოდ ეს არის. მარტო ტკივილი და დამარცხება და შინდისვენი შენი დროშის სად არ სამრევლო ოკეანეში ტივივით ჩანს მიწა სართველო, უნდა იფიქრო თავი ხვალ ეს როგორ აჩვენო, ხმალს რომ ჩააგებ იქნებ მაშინ კვდები ქართველო. ძალიან მაღალი ჯობია. მადლობა. მადლობა შეკასესო. ხმალსო ჩააგებ, მაშინ კვდები.